საჯდომი ნერვის ანთებას რა იწვევს და რითი ვუმკურნალოთ? ნამდვილად საჯდომი ნერვის ანთება, რასაც იწვევს ანთებითი პროცესი თერმული ზემოქმედების შედეგად, გაციების შედეგად ხშირად ემართება თვით კონდიციონერის ქვეშ ზის, ვისაც ავტომობილში მანქანის პანჯარა ღია და უცივდა ნამდვილად საჯდომი ნერვის ანთება თუ არის გაციების შედეგად მიყენებული, უნიკალურ შედეგს იძლევა სისელის თერმაროლის კრემი. 15 წუთში ხსნის ამ ყველაფერს, ოღონდ რა უნდა გაითვალისწინოთ, როდესაც ანთება თერმაროლის კრემი არის უნიკალური თავის შინაარსით და თქვა ეს არის ჭკვიანი კრემი. თუ ანთება არის, როდესაც დაზილავთ იმ ანთებით ადგილს, პირველი 10-15 წუთი სერიოზულ წვის შეგრძნებას გრძნობს ადამიანი, როცა ანთება არის. თუ ანთება არ არის, საერთოდ ვერაფერს ვერ იგრძნობს. და დიაგნოსტიკისთვისაც ძალიან კაი გამოსაყენებელია, რომ შეიძლება ვიღაცამ უთხრა საჯდომი ნერვის ანთება გაქვს, მაგრამ არა. ან შეიძლება თქვა მიოზიტი იყოს, კუნთის ანთება იყოს. ორივე შემთხვევაში კრემის შეზავნის შედეგად პირველი 15-20 წუთი საკმაოდ ძლიერი წვა უნდა ქონდეს. მაშინ ესე იგი ანთება ნამდვილად იყო და ამ წვის გავლის მერე როგორც წესი ერთი წასმაც კი ხანდახან შველის. ეხლა ხალხი რომელიც ანთებას აი ამ რაც თქვი წლები ებრძვის 15 წუთში ტყულა კი არ ამბობენ სამედიცინო სამყარო თავდაყირა დააყენა. არა, უყურე ახ თუ არ არის კომპრესიული სინდრომი, თუ საჯდომი ნერვი არ არის მოყოლილი მალებს შორის. ანთება თუ არის თერმულად გამოწვეული გაციების შედეგად, იმას 15 წუთში ხსნის. თუ არის კომპრესია, ანუ მოყოლილია, მაშინ იქ ეგრე მარტივად არ იქნება. ხო, აი მაშინ რთული ვერსია თუ გვაქვს მაშინ? მაშინ კონსულტაცია უნდა, იმიტომ რომ უნდა ვნახოთ ჯერ როგორ იკვებება, რას ჭამს, რას არ ჭამს და დავამატოთ კონკრეტული კომპონენტები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ უშველი? ხო, მაგრამ როგორც წესი, თუ ოპერაცია ჩატარებული არ აქვს, თქვათ დისკთა შორის იმაზე რა ქვია თიაქარზე და ასე შემდეგ. როდესაც უკვე დისკი შიგთავსი ამოცილებულია და დისკი უფრო შემცირებულია ზომაში. ამ შემთხვევაში უფრო რთული იქნება შველა. თუ ოპერაციები არ არის, უფრო მეტი შანსია.